ეს იყო ჩემს ნახატი, ესა. რომელიც ნახეთ? ერთი ლამაზი რაღაცა შვიდობა გამოდის ამ გოგოსგან. აქ სიცოცხლე პიერო. როცა ვნახეთ ის კადრები რომ აიღეს ეს სტილოები, რა არის ეს სპეცკომანდო? ეს არის იყო ჩვენი ვთქვათ მიზანი და არ გვეგონა რომ ასეთი რამე მოხდებოდა. ჩვენ გადავეცით, რადგანაც ვალდებული ვიყავით, გადაგვეცა ეს სტილოები და ფიქრობდით რომ ეხლა საქართველოში არიან და მეტი სხვააფერი არ მოხდება. მაგრამ საქართველოში რომ ასეთი მდგომარეობა ყოფილიყო, ვერ შეიძლება, თორემ კონტრაქტში რაღაცა დავწერდი. მიხეილ გოგიტიძე, სიმონიკას ნათესავი, უფრო ზუსტად ბებიაჩემი იყო სიმონიკას ბიძაშვილი. საფრანგეთში დავიბარდე, გავიზარდე, იურისტი ვიყავი, ვარ და ეხლა ძალიან კმაყოფილი პენსიონერი ვარ. Je suis Lia Vaudet, une descendante de Simonica Dadiani, qui était le cousin germain de ma grand-mère. Je suis maintenant une pensionnée, mais j'ai fait toutes mes études en France. J'ai une formation de juriste. Et voilà, maintenant je goûte une belle vie entre la France et la Géorgie. Simon Dadiani était le cousin germain de ma grand-mère. C'est un jeune homme qui quitte la Géorgie lorsqu'il a 5 ans. Il va partir juste en 1921, quand les Russes sont rentrés en Géorgie. Il part avec sa famille. Et il va laisser 3 demi-sœurs et frères en Géorgie. Et il part avec son père, qui est Nicolas Dadiani, qui avait épousé, seconde épouse, Mary Tsereteli. Et donc, c'est avec elle et ses 3 enfants qu'il part en France. Il s'établit en France, dans la communauté géorgienne qui avait fui la Géorgie après l'invasion soviétique. Un bel homme, élégant, grand. Il faut dire quand même que les enfants de Mary Tsereteli et de Nicolas Dadiani étaient de beaux enfants. Il fera ses études au lycée Lacanal. Et il part aux États-Unis en 1940. Et aux États-Unis, lorsque la Seconde Guerre mondiale éclate, il s'engage comme soldat volontairement dans l'armée américaine. Il va s'illustrer dans une bataille qui est une bataille très dure, qui se déroule en Italie. En 1942, c'est la bataille de Monte Cassino. Et là, il sera l'un des seuls rescapés du bataillon américain. Et il sera même décoré. Akaris Bebiachemi, Nelina Kashidze. Maxovs უყვარდა ბავშვები, ძალიან უყვარდა, ხუმრობდა, დიდი კულტურის კაცი იყო და მამაჩემი დაიბადა, გაიზარდა, დაამთავრა ის სამედიცინო უნივერსიტეტი თბილისში. 5-6 წლამდე მხოლოდ ქართულად ლაპარაკობდით ოჯახში და როცა წავედით სკოლაში, ხომ უნდა გვესწავლა ფრანგული, რადგანაც პატარა ფრანგები არ უნდათ ქართული სწავლა. Mon grand-père était Simon Dadiani, Simon Mdivani. Je ne sais pas si vous en avez entendu parler, c'était le frère de Boudou Mdivani. Boudou Mdivani qui était un grand personnage et ami de Staline qui a été malheureusement en 1937 fusillé. C'est les fameuses purges de 1937. Bon. Donc ma grand-mère et mon grand-père sont arrivés ici, en France, mais ils sont d'abord passés par Constantinople. ჩვენ გავიზარდეთ ლატინურ უბანში, მეხუთე არონდისმანში, ის ბულვარ სენ-მიშელ. დედა და მამა, ბებიაჯე და მამა ქირავდნენ ერთი პატარა ბინა. ჩი და მე
გამოვედი ქართულ უბანში, რადგანაც მე-15 არონდისმონში იყო რუსები, ქართველები. ერთადერთი ეკლესია, სადაც შეგვეძლო ქართველებს შეეძლოთ ლოცვა ქართულად საზღვარგარეთ, ეს იყო ეს ეკლესია, დაარსებული პარიზში 29-ში და მთელი კვირა ხალხი მუშაობდა, სწავლობდა ფრანგულ საზოგადოებაში და შაბათ-კვირას ერთმანეთში ვიყავით. ჩვენ ვისწავლეთ ენა ოჯახში, ვისწავლეთ გალობა ეკლესიაში. ეს la gitane, ეს ვთქვათ ციგანი. და ეს არის მერიწერიტელი. ესე იგი, სურათიდან დახატა დედამისი ბავშვობის დროს. Écoutez, moi j'étais petite fille et j'étais très souvent, comment dirais-je, chez la cousine de ma grand-mère. Nous allions souvent déjeuner, dîner et on m'emmenait. Mais j'étais une petite fille. Je ne savais pas du tout. Je savais qu'il y avait un grand-oncle aux États-Unis, mais bon, Simon Dadiani, je ne savais pas qui c'était. Alors, sa carrière, elle commence dans les années 50. Il aura la possibilité d'exposer dans beaucoup de galeries, notamment à San Francisco, je crois, à New York aussi. Il exposera à New York en 1951 dans une galerie qui s'appelle Grand Central Art Gallery. Puis il exposera en 1952 à Oakland Art Gallery à San Francisco. En 1953 aussi, de nombreuses galeries auront recours à tout son art, en quelque sorte. უკანასკნელად როცა ვნახეთ 74-ში ჩამოვიდა პარიზში და მახსოვს როცა სიმონიკა შემოვიდა მე ამ დროს სტუდენტი ვიყავი შემოვიდა ბებია ჩემთან და ნახა მისი ბავშვობის ნათესავი ელზა რასაკეთებ აქ და ელზა უპასუხა აქ უნდა მოვიდე რომ გნახო ასე ხუმრობდა ჩამოვიდა საფრანგეთში ნახა მისი ოჯახი და პირადად მითხრა მიხეილ თქვენ ხართ ემიგრაციის მომავალი ერთი რამე მინდა გითხრათ კი მეთქი რა ჩემი ნამუშევრები როცა საქართველოს თავისუფალი და დამოუკიდებლობა მინდა რომ საქართველოს ნახოს რა ვინ ვარ რა გავაკეთებ კარგი მეთქი ვერ გავიგე ერთი წლის მერე კი გავიგე სამწუხაროდ რადგანაც გარდაიცვალა ჩამოვიდა ერთი წლის წინ იცოდა რომ ავად იყო რომ გაემშვიდობება მისი ოჯახი მისი ნათესავები გარდაიცვალა 75-ში თებერვალში ეს თვე იყო საშინელი ჩვენი ემიგრაცია ვალდებული ვიყავით რომ გადაგვეცა ეს საქართველოს სანამ დავიწყეთ პროცესი და ჩავატარეთ ეს გავაგზავნეთ ეს ნამუშევრები ერთი წელიწადი დაგჭირდა. Et donc, nous avons organisé comment faire. Et à ce moment-là, Salomé Zorabishvili, qui était une amie d'enfance et qui était députée, m'a dit « Écoute Lia, si tu veux, je peux peut-être te mettre en relation avec le ministère de la Culture géorgien. Mais avant tout, il faudrait que vous bâtissiez un projet, que vous présentiez un projet de transmission. » C'est comme ça que nous avons formalisé par un contrat à l'ambassade de France, à l'ambassade de Géorgie en France, la transmission des œuvres. ხუთი იყო ორბერიანის სასახლეში და რა თქმა უნდა ეს ძალიან იდეა იყო, ძალიან კარგი იდეა რომ ერთი ადგილი სადაც უცხოელები მოიყვნენ, ქართველები რა თქმა უნდა ქართველები გადიან, მოდიან ნახავენ. თუ არ აჩვენე ხალხს, ეს უნდა სიმონიკას რომ ხალხი ნახოს და ეს თაობა რომელიც
გამოვიდა, დატოვა მიწა სამშობლო სულ საქართველოსა ფიგურა. სიმონიკა 5 წლის იყო, როცა გამოვიდა და სხვა სურვილი არ ქონდა, რომ მისი მუშაობა, მისი არტისტული ცხოვრება საქართველოში გაიგონ რა გააკეთა ამ კაცმა. ასე რომ ეს იყო მათი სისხლი, მათი მოტორი. ეს სტილოები უნდა იყვნენ არა რეზერვაში, ანა სადაფში არა, მაგრამ უნდა იყვნენ გამოფენილი მუდმივად და სამწუხაროდ არ მგონია რომ ეს მთელი 22 არიან გამოფენილი მუზეუმში. არ მგონია.